14 მარტი პირველი ქართული დოკუმენტური ფილმის ავტორის ვასილ ამაშუკელის დაბადების დღეა. კინომცოდნე გოგი დოლიძის ინიციატივითა და ადგილობრივი ხელისუფლების მხარდაჭერით ქუთაისში ღონისძიებები გაიმართა. მწვანე ყვავილას პანთეონში მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის აღსაზრდელებმა და მარჯანიშვილელებმა ლიტერატურული კომპოზიცია წარმოადგინეს. დღესვე შედგა ფილმების აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში და დოკუმენტური ფილმის ჩვენება, რომელიც ვასილ ამაშუკელზე მოგვითხრობს. ვასილ ამაშუკელი და მაშინ ვთქვით, რომ ყოველი წლის 14 მარტს ჩვენ შევიკრიბებოდით და აღვნიშნავდით მის დღეს. 42-ჯერ ჩავატარე, მაგრამ ბოლო 3 წელი ეს შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ იყო პანდემია. Да, я хотел бы 53-ჯერ და მინდა მადლობა გამოვხატო ქუთაისის სამხარეო გუბერნის მიმართ და იმედია რომ შემდგომშიც გავაგრძელებთ მათი დახმარებით. სამწლიანი პაუზის შემდეგ სასიამოვნო რომ აღდგა ეს ტრადიცია, რომელიც ეძღვნებოდა ჩვენი სახელოვანი მამულიშვილის ვასილ ამაშუკელის ხსოვნას, ადამიანი რომელმაც მთლიანად ეპოქა შექმნა ჩვენი კინემატოგრაფიის ისტორიაში და ძალიან უნიკალური დოკუმენტალური ფილმები დაუტოვა, ისეთი როგორიც არის აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში და შემოუნა ჩვენს შთამომავლობას აი ესეთი ბუმბერაზე ადამიანების ცოცხალი სახე როგორც იყო აკაკი წერეთელი.